Харе Кришна. ელამშვიდობისა და ფასვერტყულებულ გთხოვთ მიიღოთ ჩემი აღიარება. Я хочу выразить вам удовольствие от того, что у меня есть шанс быть с вами на платформе, удивительной платформе Шримад Бхагаватам. მინდა კმაყოფილება გამოვხატო იმით, რომ თქვენთან ერთად ვარ ამ საოცარ პლატფორმაზე შრიმად ბhagavatam-ის. Эта Бхагавата Пурана сияет, словно солнце, и она взошла сразу после того, как Господь Кришна, а вместе с ним религия, знания и прочее удалился в свою обитель. ეს Bhagavata Purana მზესავით ანათებს და ის მას შემდეგ ამოვიდა, რაც უფალი კრიშნა მასთან ერთად რელიგია, ცოდნა და სხვა დანარჩენიც თავის სამყაროში წავიდა. Эта Пурана принесет свет людям, утратившим способность видеть в непроглядной тьме невежества века Кали. ეს პურანა სინათლეს მოუტანს ადამიანებს, რომლებმაც დაკარგეს ხედვის უნარი კალის ეპოქის უკუნით წყუდიათში. Наша обусловленность, она фактически препятствует пониманию Шримад Бхагаватам. ჩვენი განპირობებულობა ფაქტურად ხელს უშლის შრიმად ბhagavatam-ის გაგებას. Шримад Бхагаватам это было для великих царей. შრიმად ბhagavatam-ი დიადი მეფეებისთვის იყო. Но по милости духовного учителя возможно все. მაგრამ სულიერი მოძღვრის წყალობით ყველაფერია შესაძლებელი. Мукам кароти вачалам пангум вам кхаяте гирим яткрипа тамахам ванде шигурум динатаранам. Ши Чайтанья Чаритамрите говорится о том, что по милости духовного учителя немой может стать великим оратором, а хромой пересечь горы Гималаи. ჩაიტანია შარიტამრიტაში ნათქვამია, რომ სულიერი მოძღვრის წყალობით მუნჯი შეიძლება დიდი ორატორი გახდეს, ყოჭონმა კი ჰიმალაები გადალახოს. Поэтому, уповая на милость духовного учителя, я хочу сказать, что буду стараться быть проводником духовного учителя. ამიტომაც სულიერ მოძღვრის წყალობაზე დაყრდნობით მინდა ვიყო მატარებელი сулиერი მოძღვრისა. Это возможно при условии, что я буду помнить о том, что есть такая удивительная заповедь от Шри Чайтани Махапрабху. Тринята пи суничена, тарурапи сахишнуна, аманина манадена, киртане аксада харих. და ეს იმით იქნება შესაძლებელი, თუ მეხსოვნება უფალი ჩაიტანიას ეს საოცარი მცნება. Есть прославление Шримад Бхагаватам от Шри Санатаны Госвами, Шрилы Санатаны Госвами. И в одном из этих шлок он говорит: «О Шримад Бхагаватам, о мой единственный друг». შრილა სანატანა გოსვამი ამბობს შრიმად ბhagavatam-ზე განდიდებას. ო შრიმად ბhagavatam-ო, ო ჩემო ერთადერთო მეგობარო. О мой спутник. ო ჩემო თანამგზავრო. О мой учитель. ო ჩემო მასწავლებელი. О мое величайшее сокровище. ო ჩემო უდიადესო საგანძურო. О мой спаситель. ო ჩემო მხსნელო. О моя удача. ო ჩემო იღბალო. О мое блаженство. ო ჩემო ნეტარება. Я вновь и вновь в почтении склоняюсь перед тобой. მე კიდევ და კიდევ მოწწებით ვიხრიქეთ შენს წინაშე. Шрила Санатана Госвами заявляет о том, что Шримад Бхагаватам не отличен от Господа Кришны. შრილა სანატანა გოსვამი აცხადებს, რომ შრიმად ბhagavatam-ი არ განსხვავდება თავად კრიშნასგან. Поэтому, если есть желание обнять Господа, ამიტომაც обнимите Бхагаватам. თუ გაქვთ სურვილი ღმერთს ჩაეხუტოთ, ჩაეხუტეთ ბhagavatam-ს. И вы почувствуете, что Кришна отвечает. და იგრძნობთ, რომ კრიშნა პასუხობს. Он не отличен от него. ის არ განსხვავდება მისგან. Подарите ему свои объятия без ожиданий. აჩუქეთ თქვენ მას თქვენი ჩახუტება მოლოდინის გარეშე. И в это мгновение можно почувствовать, что мир меняется.
და ამ წამს შეიძლება იგრძნოთ, რომ სამყარო იცვლება И это вам понравится. და ეს თქვენ მოგეწონებათ. М. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Мы обусловленные души, и у нас есть стремление, такое естественное стремление быть успешными в этом материальном мире. თქვენ განპირობებული სულები ვართ და ბუნებრივი სწრაფვა გვაქვს, რომ წარმატებულები ვიყოთ ამ მატერიალურ სამყაროში. Мы прилагаем очень много психических, физических усилий для того, чтобы достичь изобилия. ჩვენ ძალიან დიდ ფსიქიკურ და ფიზიკურ ძალისხმევას უწევთ, რომ მივაღწიოთ წარმატებას. Изобилие на самом деле находится в руках Лакшми Деви. თუმცა ეს სიმდიდრე სინამდვილეში ლაქშმიდევის ხელებში. И сегодня Шримад Бхагаватам открывает тайну изобилия. და ახლა ჩვენ შრიმად ბჰაგავატამის სიმდიდრის საიდუმლოს გვიხსნის. Разумеется, какое-то доверие к Богу необходимо. და რა თქმა უნდა, ამისთვის საჭიროა რაღაც ნდობა გქონდეს ღმერთის მიმართ. Шрила Прабхупада говорит, сомнения, они как демоны, они разрушают нас изнутри. შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ეჭვები დემონებივით არის და ისინი შინაგანად გვანადგურებს. И вера означает принятие, безусловное принятие Верховной Личности Бога. და რწმენა ნიშნავს მიღებას, უპირობო მიღებას უზენაესი უფლისა. Шри Шупанишад в первой же мантре говорится «Ишавасям едам сарвам яткинча джагатям джагат тена тяктена пунджитха макритха касya свитанам». Все живое и неживое принадлежит Верховной Личности Бога, и нужно удовлетвориться тем, что выделено как твоя доля, и не посягать на остальное, хорошо понимая, кому все принадлежит. შრიშოპანიშადის პირველივე მანტრაში ნათქვამია, რომ ყველა ცოცხალი და არაცოცხალი უზენაეს უფალს ეკუთვნის და უნდა დავკმაყოფილდეთ იმის, რაც ჩვენთვის არის გამოყოფილი და არ უნდა გვინდოდეს იმის აღება, რაც ჩვენთვის არ არის გამოყოფილი. У нас есть естественная потребность не удовлетворяться тем, что у нас есть по карме. და ჩვენ ბუნებრივი მოთხოვნილება გვაქვს არ ვიყოთ კმაყოფილი იმით, რაც კარმით გვაქვს. Но здесь предлагаться сегодня будет метод, с помощью которого мы можем выйти за рамки кармических ограничений. თუმცა დღეს იქნება შემოთავაზებული მეთოდი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ კარმიული შეზღუდვებისგან გამოსვლას. Шримад Бхагаватам, песня 6, глава 19, текст 8 и 9. Хавишешам чаджуху яд аналед вада шахути Ом намо Бхагавате Махапурушая Махавибхути Патае Свахети. Перевод. Шукадева Госвами продолжал. Проведя обряд поклонения Господу Вишну всеми упомянутыми выше дарами, нужно 12 раз возлить топленое масло в священный огонь, повторяя следующую мантру Ом намо Бхагавате Махапурушая Махавибхути Патие Сваха. შუკადევა გოსვამი განაგრძობდა. ყველა ზემოხსენებული მოსართმეველი საჩუქრით უფლის თაყვანისცემის შემდეგ საჭიროა წმინდა ცეცხლს 12 ჯერ მოაპყუროს გამდნარი ებო და თან იმეორებდეს შემდეგ მანტრას ომ ნამო ბჰაგავატე მაჰაპურუშაია მაჰავიბჰუტი პატაიე სვაჰა. Омагьяна Тимирантася Гянанджана Шалакая Чакшур Унмилитамина Тасмай Ши Гураве Намаха. Тринядапи Суничина Таржапи Сахишнуна Аманина Манадена Киртания Ксада Харих. Я хочу освежить в нашей памяти предыдущий стих. Очень важно, чтобы понять последующее. მინდა გავიხსენოთ წინა ლექსი, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გავიგოთ შემდეგი ლექსი.
Много раз поклонившись Господу Вишну, следует почтительно склоняться перед богиней процветания, матерью Лакшми, и обратиться к ней со следующей молитвой. «О супруга Господа Вишну, о внутренняя энергия Господа Вишну, равная Господу Вишну качествами и достояниями, о богиня процветания, будь милостива ко мне, о мать всего мира, я в почтении склоняюсь перед тобой». უფალი ვიშნუს მრავალგზის თაყვანიშჩემის შემდეგ ერთგულმა თაყვანი უნდა სცეს დედა ლაქშმის, ბედის ქალღმერთს და ასე ილოცოს. "ო უფალო ვიშნუს მეუღლე, მისო შინაგანო ენერგიაო, შენ თავად უფალ ვიშნუსგან არ განსხვავდები, რადგან მის თვისებებსა და დიდებულობას ფლობ. ო ბედის ქალღმერთო, გთხოვ, იყავ მოწყალე ჩემდამი. ო მთელი სამყაროს დედავ, მე მოწიწებით თაყვანს გცემ შენ." Следующий стих говорит о Господь Вишну, исполненный всех шести совершенств. Ты высший, наслаждающийся, всемогущий Господь. О супруг богини процветания, я почтительно склоняюсь перед тобой, окруженным своими приближенными, Вишваксеной и другими. Позволь мне преподнести тебе эти дары. Нужно каждый день, внимательно повторяя эту мантру, предлагать Господу воду для ополаскивания стоп, рук и рта, и воду для полного омовения, а также другие атрибуты одежды, священный шнур, украшения, ароматические масла, цветы, благовония и светильники. შემდეგ ლექსი. ჩემო უფალო ვიშნუ, ექვსი სრულქმნებით სავსე, შენ უმაღლესი განსხრომით სუფევ და ყველაზე ძლევამოსილი ბრძანდები. ო დედა ლაქშმის მეუღლევ, მე მოწიწებით თაყვანს გცემ შენ, გარშემორტყმულს მრავალი მხლებლებით, ვიშვაქსენასა და სხვანი. ნება მიბოძე შემოგთავაზო ზღვენი. ერთგულმა ის მანტრა ყოველდღე დიდი ყურადღებით უნდა წარმოთქვას და თან უფალს შესთავაზოს წყალი ტერფებზე, ხელებსა და პირზე გადასავლებად და წყალი სრულ განსაბანად. მან უფალს უნდა მიართვას სხვადასხვა ზღვენიც, სამოსელი, წმინდა ზონარი, სამკაულები, სურნელოვანი ზეთი, ყვავილები, ნილსაკმეველი და ლამპრები. Теперь мы понимаем причину, почему надо с такой молитвой обращаться к Махапуруше. Ом намо Бхагавате Махапурушая, Махавибхути Падие Сваха. ახლა ჩვენ გვესმის რატომ უნდა მიმართოთ უფალს ამ ლოცვით. Текст 9. Шиям Вишнум Чаварадав, Ашишам Прабхавав, Упхау, Бхактьясам Пуджаен Нитям, Ядичхет Сарва Сампадаха. Перевод. Тот, кто желает богатства и процветания, должен ежедневно с глубокой преданностью поклоняться Господу Вишну и его супруге Лакшми в строгом соответствии с описанным выше методом. Господь Вишну и богиня процветания вместе обладают безграничным могуществом и способны даровать любые благословения и великую удачу. Поэтому каждый должен поклоняться Лакшми Нараяне. Შემდეგი ლექსი. თუ კი ვინმეს სიმდიდრე და კეთილდღეობა სურს, მისი ვალია ყოველდღე თაყვანის წეს უფალ ვიშნუს და მის მეუღლეს, ლაქშმის, ზემოთ აღწერილი მეთოდების შესაბამისად. უფალი ვიშნუ და ბედის ქალღმერთი ერთად უზომო ძლევამოსილებას ფლობენ და შეუძლიათ ნებისმიერი კურთხევა და უდიდესი წარმატება გვიბოძონ. ამიტომ ყველას ვალია ლაქშმი ნარაიანას ეთაყვანოს. Комментарий его божественной милости Бхактивиданты Свами Шилы Прабхупады. Лакшми Нараяна, Господь Вишну и Мать Лакшми вечно пребывают в сердце каждого. Ишвара Сарва Пхутанам Хриттешер Джунам Тиштхати. Непреданным, однако, неизвестно, что Господь Вишну со своей вечной супругой Лакшми находится в сердце каждого живого существа, и потому богатства Господа Вишну останутся недоступными для них. Бессовестные люди иногда называют бедняков Даридра Нараянами, бедными Нараянами, но это свидетельствует только об их невежестве. Хотя Господь Нараяна вместе с Лакшми действительно находится в сердце каждого,
Это еще не означает, что каждый является Нараяной, особенно если он бедняк. Употребление эпитета «бедняк» рядом с именем Нараяны– непростительное оскорбление. Нараяна не может обеднеть, поэтому он никогда не становится Даридра Нараяной. Нараяна действительно пребывает в каждом сердце, но он не бедняк и не богач. Только самым бессовестным людям, не знающим о могуществе Нараяны, могло взбрести в голову обречь его на нищету. კომენტარები. ლაქშმი ნარაიანა, უფალი ვიშნუ და დედა ლაქშმი ყველა ცოცხალი არსების გულში მარად სუფევენ. იშვარა სარვა ბჰუტანამ ჰრიდდეშერჯუნატი შტატი მაგრამ ვინაიდან არაერთგულებს ეს არ ესმით, მათთვის უფალი ვიშნუს სიმდიდრე მიუღწეველი რჩება. უსინდისო ხალხი ზოგჯერ ღარიბ კაცს დარიდრა ნარაიანას, ანუ ღარიბ ნარაიანას უწოდებს. ეს მათი სრული უმეცრების მაჩვენებელია. უფალი ვიშნუ და ლაქშმი თუმცა ყველას გულში არიან დავანებულნი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა ნარაიანაა, განსაკუთრებით კი ღატაკნ. ღატაკის ხმარება ნარაიანას სახელთან ერთად მიუტევებელი შეურაცხყოფაა. ნარაიანა არასდროს არის ღარიბი და ვერც ვერასდროს გახდება დარიდრა ნარაიანა. ნარაიანა უთუოდ ყველას გულშია, მაგრამ იგი არც ღარიბია და არც მდიდარი. მხოლოდ უსინდისო ადამიანებს, რომელთაც ნარაიანას ძლევამოსილება არ ესმით, შეუძლიათ თავში მოუვიდეთ უწოდონ მას ღატაკი და ამით შეუბღალოს მისი წმინდა სახელი. Ом намо Нараяная. Это обращение к Нараяне. ეს არის ნარაიანასადმი მიმართვა. Мы должны помнить, что Ом всегда сопутствует любой молитве, обращенной к Нараяне. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ომ ყოველთვის უდგას წინ ნებისმიერ ლოცვას, რომელიც ნარაიანასადმია მიზღუნილი. Во второй части первой песни говорится, что любое начинание и конец наших деяний должны сопровождаться тремя аспектами Нараяны. Ом Тат Сат. პირველი სიმღერის მეორე ნაწილში ნათქვამია, რომ ნებისმიერი ჩვენი დაწყება სამი ასპექტით უნდა იყოს ნარაიანასი. ომ, ტათ, სად. Окей. Шукадева Госвами продолжал. Проведя обряд поклонения Господу Вишну всеми упомянутыми выше дарами, нужно 12 раз возлить топленое масло в священный огонь, повторяя следующую мантру Ом Намо Бхагавате Махапурушая Махавибхути Падье Сваха. И дальше тот, кто желает богатства и процветания, должен ежедневно с глубокой преданностью поклоняться Господу Вишну и его супруге Лакшми в строгом соответствии с описанным выше методом. Здесь хочется обратить особое внимание на положение Лакшми и Нараяны. აქ განსაკუთრებული ყურადღება მინდა მიმოყვროთ ლაქშმისა და ნარაიანას მდგომარეობას. Здесь не может быть речи о фамильярном отношении к ним. აქ საუბარიც არ უნდა იყოს მათთან ფამილიარულ ურთიერთობაში, დამოკიდებულებაში. Это особая бхава, в которой речь идет о настроении Вайкунтхи. ეს არის განსაკუთრებული ბჰავა და აქ საუბარია ვაიკუნთას განწყობაზე. Мы должны помнить о том, что он господин, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ის არის უფალი, а она госпожа. ის კი ქალბატონი. Да. То есть, если у нас нет понимания, положения, преданности, то лучше не затевать эти отношения, потому что они могут привести к аппаратхе и может получиться обратный эффект. და თუ ერთგულების განწყობა არ გვაქვს და მდგომარეობა ჯობია არ დავიწყოთ ეს ურთიერთობა, რადგან შეიძლება შეურაცხყოფებში გადაგვივიდეს და საპირისპირო ეფექტი მივიღოთ. Шри Чайтанья Махапрабху– это самая милостивая аватара Верховной Личности Бога. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ყველაზე მოწყალე ავატარაა ღმერთის. И он всегда старается не принимать оскорбления от обусловленных душ. და ის ყოველთვის ცდილობს, რომ არ მიიღოს შეურაცხყოფები განპირობებული სულებისგან. Шрила Прабхупада говорит о том, что фамильярность ведет к пренебрежению.
შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ფამილიარობას მივყავართ უგულგრილობამდე, უგულებელყოფამდე. Окей. То есть получается пренебрежение. Пренебрежение. უგულებელყოფა. Мгм. Может ли обусловленная душа, находясь вот в этом ограничении и стремящаяся к какому-то большему процветанию, к которому хочется ей прийти, проявлять какое-то вот такое фамильярное отношение, пренебрежительное отношение, что нам кто-то должен. და შეუძლია განპირობებულ სულს, რომელსაც სურს რომ მიაღწიოს უფრო მეტ კეთილდღეობას, გამოავლინოს ეს ფამილიარობა, რომ ჩვენ თითქოს ვიღაცამ რაღაც უნდა მოგცეს და ავალდებულია. Это Бхава Вайкунтхи. И мы должны помнить, что слуга и господин– это не одно и то же. ეს ვაიკუნთას ფავა და ჩვენ უნდა ვესმოდეს, რომ მსახური და ბატონი ერთი და იგივე არ არის. А мы должны понимать, что в Шримад Бхагаватам сейчас здесь нам есть рекомендация какая. Посмотрите, очень важный момент есть. Должен ежедневно с глубокой преданностью поклоняться Господу Вишну и его супруге Лакшми в строгом соответствии с описанным выше методом. იმათ ფაგავატამში მნიშვნელოვანი რამ არის, რომ უნდა ეთაყვანოს უზენაეს უფალს და მის მეუღლე ლაქშმის და მკაცრად მიყვეს ზემოთ აღწერილ მეთოდს. И вот в строгом соответствии с описанным выше методом означает, что есть очень строгий этикет. და როდესაც აწერია, რომ მკაცრად ეთაყვანოს მკაცრი შესაბამისით ზემოთ აღწერილ მეთოდთან, ეს ნიშნავს, რომ არის ძალიან მკაცრი ეტიკეტი. Они, Лакшми Нараяна, способны дать любые благословения и великую удачу. ლაქშმი და ნარაიანა შეუძლიათ უდიდესი წყალობა მოგცენ და უდიდესი წარმატება. Но нужно соответствие с описанным выше методом. მაგრამ ეს უნდა გავაკეთოთ ზემოთ აღწერილ მეთოდთან შესაბამისად. И не может быть речи о том, что что-то мы можем упустить. და საუბარიც არ უნდა იყოს იმაზე, რომ რაღაც შეგვიძლია გამოუტოვოთ. Это дворцовый этикет. ეს არის სამეფო ეტიკეტი. Да, об этом надо помнить. Это ეს очень. ეს უნდა გვახსოვდეს. Богатство желает каждая обусловленная душа, потому что она чувствует свое ограничение в этом материальном мире. სიმდიდრეს ყველა განპირობებულ სულს სურს სიმდიდრე, რადგან თავიანთ განპირობებას გრძნობენ ამ სამყაროში. Как же мы можем приблизиться к Лакшми Нараяне? როგორ შეგვიძლია დაუახლოვდეთ ლაქშმი ნარაიანის? Шрила Прабхупада говорит, что Нараяна, он у нас в сердце постоянно. შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ნარაიანა მუდმივად ჩვენს გულშია. Но дело в том, что вместе с ним же находится и Лакшми Деви. თუმცა საქმე იმაშია, რომ მასთან ერთად ლაქშმი დევიცაა. Лакшми Чанчала, она известна, что она путешествует от богатых к бедным, от бедных к богатым. ლაქშმი არის ჩანჩალა და ეს ცნობილია, რომ ის მოგზაურობს ღარიბებიდან მდიდრებიდან ღარიბებთან. Она не постоянна. ის არ არის მუდმივი. Но есть одно место, где она находится постоянно. თუმცა არის ერთი ადგილი, სადაც ის მუდმივად იმყოფება. У стоп Господа Вишну. უფალი ვიშნუს ტერფებთან. Поэтому наша задача всегда помнить, что Шри-Гуру, он не отличен от Нараяны. ამიტომაც ჩვენი ვალია გვახსოვდეს, რომ შრი გურუ არ განსხვავდება ნარაიანასგან. Шри-Гуру Чарана Падма– это наша платформа взаимоотношений с Нараяной. შრი გურუ ჩარანა პადმა არის ჩვენი პლატფორმა ნარაიანასთან ურთიერთობის. Если мы пытаемся удовлетворить духовного учителя своим поведением, своим служением, покорностью, мы можем смело, вежливо и просто склониться перед
Лакшми Нараяне в своем собственном сердце и сказать: Господь, позволь мне, пожалуйста, воспользоваться Твоими дарами, большими, чем мне по карме положено. თუ ჩვენ სულიერი მოძღვრის დაკმაყოფილება გვსურს თავმდაბლად, შეგვიძლია მოწწებით მოვიხაროთ ქედი ჩვენს გულში მყოფი ლაქშმი ნარაინას წინაშე და ვუთხრათ, უფალო, გთხოვ მე მომეცი ისეთი კეთილდღეობა იმაზე მეტი ვიდრე კარმით არის ჩემთვის განკუთვნილი. Шрила Прабхупада делает очень серьезный акцент на Даридра Нараяну. შრლა პრაბჰუპადა ძალიან სერიოზულ აქცენტს აკეთებს დარიდრა ნარაიანაზე. То есть мы должны понимать, что фактически, признавая себя бедняками, да, мы наносим оскорбление Господу Вишну. და ჩვენ უნდა გვესმინდეს, რომ თუ ჩვენს თავს ღარიბებად ვაღიარებთ, ამის შეურაცხყოფას მივაყენებთ უფალ ვიშნუს. Дело в том, что мы не нараяны, мы атма, мы дживы. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ნარაიანები არ ვართ, ჩვენ ატმები варთ, ჯივები. И йога означает, что все чувства очищаются, чтобы увидеть, узреть стопы Господа Вишну в своем сердце. და იოგა ნიშნავს, რომ ყველა გრძნობა იწმინდება იმისთვის, რომ ჩვენ უფალი ვიშნუს სტერფები დავინახოთ ჩვენს გულში. И мы становимся способными на отношения с Господом Вишну. ჩვენ უნარი გვეძლება ურთიერთობები გქონდეს უფალ ვიშნუსთან. И при посредничестве Шри Гуру у нас нет никаких ограничений. და თუ შრი გურუს მეშვეობით გავაკეთებთ ამას, მაშინ არანაირი შეზღუდვა არ გვექნება. Возвращаясь к нашей сегодняшней дхарме, Кали-юги дхарме, это помните, пожалуйста, что первая молитва Шиши Шикшаштаги какова? Там есть заложено все фактически, да? Чето Тарпана Марджанам Бхава Махадавагни Нирвапанам Шрея Каирава Чандрига Витаранам Видяватху Дживанам Анандам Будхи Вартанам Пратипадам Пурнамрита Сваданам Сарватмас Напанам Парам Виджаяте Шри Кришна Санкиртанам. То есть речь идет о том, что если мы принимаем условия, которые Шри Чайтанья Махапрабху нам принес, мы очень легко достигаем всех этих процессов, занимаясь просто удовлетворением Шри Гуру, мы обретаем победу над своими чувствами, обретаем победу над умом, в котором сегодня у нас нету ни одного друга в уме. საქმე იმაშია, რომ როდესაც უფალი ჩაიტანიას ამ დარიგებებს მივყობით, მაშინ წარმატებას ვაღწევთ ვიმარჯვებთ გრძნობებზეც, ვიმარჯვებთ ჭკუაზეც. Конечно, мы не можем игнорировать ни в коем случае предписание Шримад Бхагаватам. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერანაირად ვერ დავაიგნორებთ შრიმად ბჰაგავატამის დანაწესებს. Но есть одно интересное дополнение. Какое? Если мы удовлетворяем Шри Гуру и занимаемся тем, что ему нравится, его миссию мы продолжаем и становимся частью эстафеты, которую он предлагает нам, наша задача упрощается значительно. Удовлетворение Шри Гуру и удовлетворение Нараяны в нашем сердце идентично. თუმცა არის ერთი დამატება ძალიან კარგი. თუ ჩვენ ჩვენს გურუს დავაკმაყოფილებთ, მაშინ უფალი ნარაიანაც დაკმაყოფილდება ჩვენს გულში. У нас проявляется какое-то новое, абсолютно не похожее на предписанные здесь обязанности. და ჩვენ გვიჩნდება ახალი მოვალეობები, რომლებიც საერთოდ არ ჰგავს აქ აღწერილ მოვალეობებს. Здесь, разумеется, кармическая обусловленность, она налицо. რა თქმა უნდა, აქ სახეზეა კარმული განპირობება. Но если мы попробуем выйти за рамки этой обусловленности, მაგრამ თუ ჩვენ შევეცდებით ამ განპირობების ფარგლებს გარეთ გავიდეთ, а это возможно, проявляя только два качества – покорность и преданность. და ამის გაკეთება შესაძლებელია თუ მხოლოდ ორ თვისებას გამოვავლენთ, მორჩილებას და ერთგულებას.
то тогда в четвертой песне Бхагаватам вы помните, как Господь Кришна, обращаясь к прачетам, что он говорит? Это сыновья Прачина Бархишаты. და მაშინ ჩვენ გვაქვს მეოთხე სიმღერაში პრაჩინა ბარხიშატის შვილებს პრაჩეტებს რას ეუბნება. По моей памяти это 30 глава, 8 стих. როგორც მახსოვს, ეს არის 30 თავის მერვე ლექსი. Кришна говорит им, что я так доволен вашим дружелюбием, и у вас только одно занятие – преданное служение. კრიშნა ეუბნება, მე ისეთი კმაყოფილი ვარ თქვენი კეთილგანწყობით და თქვენ მხოლოდ ერთი საქმე გაქვთ, ერთგული მსახურება. Можете просить любого благословения. შეიძლება ითხოვოთ ნებისმიერი კურთხევა. Просто представить трудно, что такое слово «любое» во власти Верховной Личности Бога. წარმოდგენაც კი რთულია, რას ნიშნავს სიტყვა ნებისმიერი უზენაესი უფლის სიტყვა თუ არის. Можно стать Брахмой, можно შეიძლება стать Индрой, შეგიძლია ბრაჰმა გახდე, შეგიძლია ინდრა გახდე. можно занять любое положение, абсолютно любое. შეგიძლია საერთოდ ნებისმიერი მდგომარეობა დაიკავო. Это представить даже трудно. Это мое ограниченное сознание мне не позволяет, например, раскрыть вот так, ну, чтобы что-то такое пожелать и не испугаться. ჩემი შეზღუდული ცნობიერება არც კი მაძლევს საშუალებას, რომ ეს გავხსნა და რამე ისეთი ვისურვო და თან არ შემეშინდეს. Шрила Прабхупада в комментарии к этому стиху, он что говорит? Помните, Кришна ищет возможности осыпать такого преданного любыми благословениями. და კომენტარებში წერს შრილა პრაბჰუპადა, რომ კრიშნა ეძებს საშუალებებს, რომ ესეთ ერთგულს ნებისმიერი კურთხევა მისცეს. А что это такое благословение? Это значит, что есть приказ всем гунам материальной природы выстроиться самым благоприятным образом. და რას ნიშნავს კურთხევა? კურთხევა არის ბრძანება, რომ ყველა გუნა მატერიალური ბუნების ყველა სასიკეთო სახით გაეწყოს. Это значит, никаких препятствий быть не может. ეს ნიშნავს, რომ ვერანაირი დაბრკოლება ვერ გვექნება. Наша задача очистить наше сознание и попробовать жить духовной жизнью. ჩვენი ვალია გავწმინდოთ ჩვენი ცნობიერება და ვეცადოთ სულიერი ცხოვრებით ვიცხოვროთ. Это знак равенства означает, что духовная жизнь – это значит в любви и преданности. და ეს ტოლობის ნიშანი ნიშნავს, რომ სულიერი ცხოვრება არის ერთგულებაში და სიყვარულში. Да, понятно, что к материальным вещам мы немножко остынем. გასაგებია, რა თქმა უნდა, რომ მატერიალურ რაღაცებთან ცოტა გავსიუდებით. Но это не пугает. Дело в том, что если ты духовный заряжен энергией и хочешь быть продолжением своего шри-гуру, ты можешь желать любых материальных благословений. მაგრამ ამის არ უნდა შეგვეშინდეს, რადგან თუ სულიერი და სავსე ვართ შინაგანად და გვინდა ჩვენი სულიერი მოძღვრის სურვილი შევასრულოთ, შეგვიძლია ნებისმიერი მატერიალური კურთხევა ვისურვოთ. Дело в том, что мы все будем использовать на служение Вишну. საქმე იმაშია, რომ ყველაფერს გამოვიყენებთ ვიშნუს მსახურებისთვის. Поэтому никаких потерь на этом пути не будет. ამიტომაც ამ გზაზე არანაირი დანაკარგი არ იქნება. На данном этапе мы очень хотим закрыть какие-то материальные вопросы, чтобы они не беспокоили нас. ამ ეტაპზე ჩვენ ძალიან გვსურს, რომ რაღაც მატერიალური საკითხები დავხუროთ, რომ აღარ შეგვაწუხოს მათ. Но есть способ, который естественным образом закрывает эти вопросы. თუმცა არის საშუალება, რომელიც ბუნებრივად ხურავს ამ საკითხებს. Способ это сашвалева, да? Или есть какое-то другое слово? საშუალება. Сашвалева, ага. Способ. Угу. или შესაძლებლობა. Ага. Суть в чем? Если я нахожусь в определенной семье, где все есть, могут ли быть у меня какие-то проблемы? საქმე იმაშია, რომ მე თუ გარკვეულ ოჯახში вар, სადაც ყველაფერია, რაიმე პრობლემა მექნება? По моим очень скромным возможностям, мне недавно сын позвонил из Майапура и говорит: отец,
Там байк продают, говорит. Такой, недорого могу взять. Есть возможность помочь? მე შულმა დამირეკა მაიაპურიდან იქ ვაიწყიდიან ძვირი არღის საშუალება არის რომ ავიღოთ და მეხმარო. Я ему тут же сказал, конечно, сын, возьми, а там разберемся. მე ვუთხარი, რა თქმა უნდა, შვილო, აიღე და შემდეგ გავერკვევით. Почему это возможно было для него? Потому что он член моей семьи. რატომ იყო ეს მისთვის შესაძლებელი? რადგან ის ჩემი ოჯახის წევრია И я его люблю. და მე ის მიყვარს И у нас есть отношения. და ჩვენ გვაქვს ურთიერთობა. То же самое нужно сделать для того, чтобы мы стали членами семьи Верховной Личности Бога. და იგივე უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენ უზენაესი უფლის ოჯახის წევრები გავხდეთ. Если я, имеющий очень ограниченные возможности, не отказал своему сыну, неужели он, имеющий неограниченные возможности, откажет нам в чем-то? თუ მე, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობა გვაქვს, უარი არ ვუთხარი ჩემს შვილს, მაშინ ის, რომელსაც შეუზღუდავი შესაძლებლობა აქვს, შეუძლია რამეში უარი გვითხრას. Моя любовь к сыну, может быть, она даже не очень чиста. ჩემი შვილისადმი სიყვარული შეიძლება არც ისე წმინდა იყოს. Но, тем не менее, у меня хватило сил сказать «да». მაგრამ მაინც მეყო ძალა, რომ მეთქვა კი. Его любовь к нам, она очень чиста, მისის безупречна. მისი სიყვარული ჩვენდამი ძალიან წმინდაა. Может ли быть какое-то препятствие? Нет. შეიძლება გქონდეს რაიმე დაბრკოლება, წინააღმდეგობა არა. Итак, Четударпана Марджанам– это наш путеводный вот вектор. ამგვარად ჩეტო დარპანა მარჯანამ არის ჩვენი გზამკვლევი ვექტორი. И Триняда Писсуничина– это метод, с помощью которого мы добьемся этого. და ტრინადაპის სუნიჩენა არის მეთოდი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ამას მივაღწევთ. И это без сомнений. Дело в том, что Прабхупада говорит нам, что сомнения, подобные демонам, они разрушают нас изнутри. ეს უეჭველად ასე იქნება. საქმე იმაშია, რომ შლოპრაბჰუპადა ამბობს, რომ ეჭვები არის დემონებივით, რომლებიც შინაგანად გვანგრევს. У нас есть задача в 18 главе Бхагавад-гиты, 78 стих, последний из стихов Бхагавад-гиты, Шри Кришна говорит «Машучах». Bhagavad Gita-s ერთ-ერთ ბოლო ლექსში მე-18 თავისა შრი კრიშნა ამბობს მაშუჩა. Не бойся, не сомневайся, не беспокойся. ნუ გეშინია, ნუ ღელავ, ეჭვი არ შეგეპაროს. Дело в том, что он говорит, Санджая Дев говорит об этом, что там, где Кришна, властелин всех мистических сил, и Арджуна, величайший из воинов, лучников, непременно будут 4: изобилие, победа, необычайная сила и нравственность. Вот 4 богатства, которые необходимы нам. სანჯაია ამბობს, რომ სადაც არის კრიშნა, მთელი მისტიციზმის მეუფე და არჯუნა, უდიადესი მშვილდოსანი, იქ იქნება 4 რამ, იქ იქნება სიმდიდრე, გამარჯვება, ზნეობრიობა და დიდი ძალა. Это нравственность как переводится? ზნეობრიობა. Нравственность. Окей. Суть в чем? Задача попробовать 10 глава Бхагавад-гиты, где Шрила Прабхупада, комментируя 17 стих, он заявляет, что следуя какой-либо нравственности, у человека проявляется соответствующий характер. პრაბჰუპადა Bhagavad Gita-s კომენტარებში ამბობს, რომ თუ რაიმე ზნეობრიობას მივყვებით, ადამიანს შესაბამისი ხასიათი უჩნდება. А что такое характер? Это как забор, охраняющий ценности внутри. ხასიათი კი არის როგორც ღობე, რომელიც შინაგან ფასეულობებს იცავს. И там есть правила. და იქ არის წესები. Там есть уже ограничения, есть калитка, есть ворота, а все остальное закрыто. იქ შეზღუდვებია უკვე არის კარები, ყველაფერი დანარჩენი დაკეტილია. Нравственные ценности обуславливают окружающих. Со мной можно вот так. Стучитесь, я открою. ზნეობრივი ფასეულობები სხვებს გაპირობებებს აძლევს. ჩემთან ასე შეიძლება დააკაკვნე და გავაღებ.
Но если человек фамильярно переступает через забор, мы можем к нему подойти и спросить, я позволил тебе это делать? მაგრამ თუ ადამიანი ფამილიარულად ღობეზე გადადის, შეიძლება მივიდეთ და უთხრათ, მე შენ მოგეცი ამის უფლება. Значит, культура — единственное, что нас отделяет от духовного мира. ანუ კულტურა ერთადერთია, რაც სულიერი სამყაროსგან გვაშორებს. Наша задача не просто выучить этикет, а следовать ему с радостью. ჩვენი ვალი არა მხოლოდ ეტიკეტის შესწავლა, არამედ სიხარულით რომ მივყვეთ მას. Потому что все передается, все инфекционно. რადგან ყველაფერი გადაეცემა, ყველაფერი ინფექციურია. Шрила Прабхупада говорит, что бы вы ни делали, делайте с радостью, с упоением. ამიტომაც შილა პრაბჰუპადა ამბობს, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, სიხარულით გააკეთეთ. И Шри Кришна говорит, падрам пушпам пхалам тоям, с любовью и преданностью, листок, цветок, плод или воду. Я приму это. შრი კრიშნას ამბობს, სიყვარულით და ერთგულებით შემთავაზე ყვავილი, ფოთოლი, წყალი და მე ამას მივიღებ. Что такое принять? Это значит соприкоснуться. რას ნიშნავს მიღება? მიღება ნიშნავს შეხებას. Тхрува Махарадж, он соприкоснулся с Господом, и у него поменялись совершенно мотивы своей медитации. თქვა მაჰარაჯი უფალთან მოვიდა შეხებაში და მთლიანად შეეცვალა მოტივები თავის მედიტაციაში. А что могло так сильно повлиять на него? და რამ მოახდინა მასზე ესეთი დიდი გავლენა? Он утонул в любви Господа. ეს ოფლის სიყვარულში ჩაიძირა. В этом секрет. ამაშია საიდუმლო. Наша задача попробовать стать покорными и преданными. ჩვენი ვალია ვეცადოთ რომ გავხდეთ მორჩილები და ერთგულები. Если мы едем за рулем, и мы просто, зная, что нас никто не видит, мы пересекаем сплошную линию, помним, что за нами наблюдает Параматма. ჩვენ როდესაც მივდივართ მანქანაზე ვზივართ და გადავდივართ, ვფიქრობთ ვერავინ გვხედავს და ხაზს გადავუყვეთ ხოლმე. გვახსოვს რომ ჩვენ პარამატმა გვიყურებს. То есть все правила, предписания, которые не препятствуют духовному росту, они должны быть соблюдены. Закон — представитель Бога на земле. ყველა კანონი, რომელიც არ ეწინააღმდეგება უზენაესი უფლის კანონებს, დაცული უნდა იქნეს. კანონი არის ღმერთის წარმომადგენელი დედამიწაზე. И не может быть критики в отношении тех, кто эти законы придумал. და კრიტიკაც არ უნდა გქონდეს მათ მიმართ, ვინც ეს კანონები მოიფიქრა. Шичанакия Пандит говорит об этом, что мы не можем критиковать царя, его законы, максимум, что мы можем покинуть это место. ჩანაკია პანდიტი ამბობს, რომ ჩვენ მეფეს ვერ გავაკრიტიკებთ და მის კანონებს. მაქსიმუმ რაც შეგვიძლია არის რომ დავტოვოთ ეს ადგილი. Если мы не согласны. თუ ჩვენ არ ვეთანხმებით. Поэтому мы в материальном мире. ამიტომაც ვართ მატერიალურ სამყაროში. То у нас нет покорности перед тем, кто пишет наш сценарий, ჩვენ არ გვაქვს наша режиссура, наш осветитель сцены, наш декоратор. ჩვენ არ გვაქვს მორჩილება იმის მიმართ, ვინც წერს ჩვენს სცენარს, ვინ არის ჩვენი დეკორატორი და ვინც ანათებს ჩვენს სცენას. И вот здесь, возвращаясь к 9 стиху, говорится, что Господь Вишну и богиня процветания вместе обладают безграничным могуществом и способны даровать любые благословения и великую удачу. მეცხრე ლექსში ნათქვამია, რომ უფალი ვიშნუ და მისი მეუღლე ლაქშმი უსაზღვრო ძლევამოსილებას ფლობს ერთად და მათ შეუძლიათ, რომ უდიდესი წყალობა მოგვცენ ერთად. Я сейчас хочу вместе с вами провести маленький эксперимент. ახლა მინდა თქვენთან ერთად პატარა ექსპერიმენტი ჩავატარო. Как будет, вот кто-то один должен подписаться под этот эксперимент из вас? რომელიმე თქვენგანმა ხელი უნდა მოაწეროს ამ ექსპერიმენტს. Кто? ვინ? Некоторые даже лиц своих не показывают. ზოგიერთი თავიანთ სახესაც არ გვაჩვენებს. Я потерплю это, но это минус вам. მე კი მოვითმენ, მაგრამ ეგ თქვენი გექნებათ მინუსი. Мгм. Я буду считать, что это фамильярность с вашей стороны, потому что в чате не было сказано, что у вас нет возможности.
მე ჩავთვლი, რომ ეს ფამილიარობაა თქვენი მხრიდან, რადგან ჩარტში არ გქონდათ ნათქვამი, რომ თქვენ საშუალება არ გაქვთ. Именно так. ზუსტად ასე. Фамильярность и пренебрежение, они члены одной семьи. ფამილიარობა და უგულებელყოფა ერთი ოჯახის წევრები არიან. Сможем ли мы потом рассчитывать, что наше сознание будет тонким и восприимчивым? შეგვიძლია შემდეგ გქონდეს იმის იმედი, რომ ჩვენი ცნობიერება ნატიფი იყოს და აღმქმელი. Любой механизм работает исправно, когда он отрегулирован правильно. ნებისმიერი მექანიზმი სწორად მაშინ მუშაობს, თუ სწორად არის დარეგულირებული. Но если он разбалансирован, он не будет отдачу давать. მაგრამ თუ ბალანსირებული არ არის, ვერ მოგცემს პასუხს. Так, я могу считать это не замечанием, а предупреждением. მე შემიძლია ჩავთვალო ეს არა შენიშვნად, არამედ გაფრთხილებად. И кто согласится быть на эксперименте? Это интересно. ვინ დათანხმდება, რომ ექსპერიმენტში მონაწილეობა Есть ли მიიღოს? кто-то здесь присутствующий, который согласен? რომელიმე აქ დამსწრე არის თანახმა? Нет желающих, да? არ არის მსურველი. Вот Давайте по... Вишну Шакти Прабху согласился. Долго же пришлось уговаривать, но молитва решает все вопросы. Окей, у вас есть задача сейчас несколько раз в разных гунах, которые я подскажу, произнести несколько слов. Хорошо? Первое. В гуне невежества вы должны сказать: «О Господь Вишну, о богиня процветания, подари мне благополучие в невежестве». невежестве, да. Да. О Господь Вишну, о богиня процветания, подари мне процветание, Благополучие. благополучие. Хорошо, классно. А как будет в страсти? А повторите, пожалуйста, я забыл текст. О Господь Вишну, о богиня процветания, подарите мне благополучие. О Господь Вишну, о богиня процветания, подарите же мне благополучие. Ага, хорошо, прямо огонь горит. Вот, да, мне, я, да? А как в благости это будет звучать? О Господь Вишну, о богиня процветания, подарите мне, наконец, благополучие. Немножко слово «наконец» смазало все, что вы делали. Возможно, Потому что в благости такой привязанности уже нету. наверное, да. Есть Согласен. твоя воля, но не моя. Пробуйте. О Господь Вишну, о богиня процветания Лакшми, подарите мне благополучие. Хорошо. А теперь правую руку. Покажите, какая у вас правая рука. Вот она. Хорошо, пальцы вместе. Нет, нет, это кулак. Вот так. На сердце положите руку. И оттуда, минуя ум, выдохните то же самое. О Господь Вишну, о богиня процветания Лакшми, подарите мне процветание, благополучие. Да. Разницу чувствуете? Да, есть разница. Она колоссальная. Благодарю вас за участие. Я буду иногда, если будут приглашать, теперь я вас буду искать, чтобы участвовать в некоторых процессах. Хари Кришна, спасибо. Итак, если вы обнаружили разницу в обращении, то почему, теперь мы понимаем, почему у некоторых людей не получается обрести благополучие и процветание. აქ დიდი განსხვავება იყო ამ მიმართვებში და
ჩვენ ამით შეგვიძლია მივხვდეთ ზოგიერთ ადამიანს რატო არ გამოსდის, რომ მიიღოს აყვავება და კეთილდღეობა. Причина, оказывается, настроение. გამოდის, რომ მიზეზი არის განწყობაში И настроение должно быть духовным, და განწყობა უნდა იყოს სულიერი, чистым, სუფთა, без привязанности. მიძაჭულობების გარეშე. Отдавая волю поступать так, как он посчитает нужным, Верховной Личности Бога. და უფალს უფლება უნდა მივცეთ, რომ ისე მოიქცეს, როგორც მას სურს, როგორც საჭიროდ ჩათვლის. И конец этого стиха, поэтому каждый должен поклоняться Лакшми Нараяне, но мы уже знаем, как. და ამ ლექსის ბოლოს წერია, ამიტომაც ყველამ თაყვანი უნდა სცეს ლაქშმინარაიანას და ჩვენ უკვე ვიცით როგორ. За это вы мне должны по $100 каждый. ამისთვის $100 უნდა მომცეთ თითოეულმა. Я не сказал 1000 или там больше, я сказал скромно, по 100. 1000 არ ვთქვი ან მეტი, მე 100 ვთქვი მარტო. Харе Кришна, благодарю вас за совместное изучение этих текстов. Это просто клондайк возможностей. მადლიერი ვარ თქვენი რომ ერთად ვსწავლობთ ამ ტექსტებს. Это клондайк. Это место, где можно обнаружить любое благополучие. ეს არის ადგილი, სადაც შეიძლება ნებისმიერი კეთილდღეობა აღმოვაჩინოთ. Итак, наша задача активно очищать чувства и ум. ამგვარად ჩვენი ვალია რომ აქტიურად ვწმინდოთ ჭკუა და გრძნობები. И тогда любое желание души пройдет беспрепятственно через ум чувства. და მაშინ ნებისმიერი სულის სურვილი დაუბრკოლებლად წავა ჭკუის და გრძნობების გავლით. И они дадут нам возможность беспрепятственного общения с Лакшми и Нараяной. და ისინი საშუალებას მოგცემენ რომ ურთიერთობა გქონდეს წინააღმდეგობის გარეშე ლაქშმისთან და ნარაიანასთან. Вы, наверное, обратили внимание, что когда Господь Кришна, к нему самый лучший друг детства пришел, его остановили. ალბათ ყურადღება მიაქციეთ, როდესაც უფალ კრიშნასთან ბავშვობის მისი საუკეთესო მეგობარი მივიდა, ის შეაჩერეს. Его не пустили во дворец. არ შეუშვეს სასახლეში. Помните эту ситуацию с его другом детства? გახსოვთ ეს სიტუაცია ბავშვობის მეგობართან. Как его звали? როგორ ერქვა მას? С Гурукулы, его друг. Кто это был? Не помните? გურუკულიდან იყო მისი მეგობარი. Судама. Правильно, Судама. Харе Кришна. სუდამა ერქვა მას. Но Кришна, будучи параматмой каждого, он сразу догадался, кто пришел. И это вот во времени немного растянулось. Обратили внимание на это? მაგრამ კრიშნა მაშინვე მიხვდა ვინ მოვიდა და დროში ეს ცოტა გაიწელა თუ ყურადღება მიაქციეთ. Но Шри Чайтанья Махапрабху, он нас встречает вот так. მაგრამ შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ასე ხვდება. Слава Богу, ты пришел. მადლობა ღმერთს რომ მოხვედი. Вот это его особая милость. ეს არის მისი განსაკუთრებული წყალობა. Вот. Наша задача попробовать понять, принять и благодарить за такую милость. ჩვენი ვალია ვცადოთ, მივიღოთ და მადლობა გადავუხადოთ ასეთი წყალობისთვის. Вся слава его божественной милости Шриле Прабхупаде მთელი დიდება მის ღვთაებრივ მოწყალებას შრილა პრაბჰუპადეს и Шримад Бхагаватам. და შრიმად ბჰაგავატამს. Я очень благодарен вам за приглашение. ძალიან მადლიერი ვარ მოწვევისთვის. Я почувствовал, что имею отношение к Бхагаватам. ვიგრძანი რომ ბჰაგავატამთან ურთიერთობა მაქვს. Без вас это было бы невозможно почувствовать присутствие Бхагаватам. თქვენს გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ბჰაგავატამის თანამყოფობა გვეგრძნო. Поэтому еще раз вас благодарю. ამიტომაც კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. Харе Кришна. Хотите ли вы поделиться своими впечатлениями от этих двух стихов?
გსურთ რომ გააზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები ამ ორი ლექსიდან? Пожалуйста. გთხოვთ. С чем вы уйдете сегодня? რითი წახვალთ დღეს? Харе Кришна, я могу поделиться. Да, пожалуйста. Я больше всего задумался на словах, когда вы сказали, что Господь имеет вообще неограниченные возможности, и если Он желает нам помочь, тогда для нас не будет преград. Абсолютно. Да, и если задуматься, как действовал Прабхупада или другие, которые осознавали это, да, вообще они делали невозможное. И если мы хотим служить гуру, служить Господа, мы тоже должны понимать, что не бояться и понимать, что если нас защищает Господь, вообще никакие ограничений нету, вообще не надо бояться ничего и просто служить. И тогда мы можем очень много сделать, как Шрила Прабхупада показал на примере, что если предаться мы можем очень много сделать и не бояться, да. Иначе говоря, надо выйти из зоны комфорта и никогда обратно не возвращаться. Да, Согласен? да. Благодарю. Кто еще готов поделиться своими впечатлениями? Пожалуйста. Можно мне тоже? Да, пожалуйста. Харе Кришна, дорогие преданные. Мне тут понравился такой момент, что вот общество Варнашна-Мадхарма, оно же основано в основном на ритуалах кармаканда, там такой лейтмотив всего этого устройства общества, это выполнение очень тщательное во всех деталях обрядовой стороны. И когда мы читаем этот стих, мы понимаем, что не вот это механистическое выполнение обрядов, а внутренняя связь, поклонение не как ритуал, а как... в общем, это все расчищает путь к бхакти. Вот. И вот это когда бхакти уже вступает в силу, конечно, мы можем быть богатыми, можем быть успешными и все такое, но это может быть результатом кармы. Но когда мы получаем внутреннюю связь через поклонение, через сердце, когда сердце открывается, вот тогда вот эта эмоциональная наполненность и связь с Лакшми Нарайной, оно делает нас по-настоящему богатыми. Не только физически к нам приходят материальные ресурсы, а открывается путь к конечной цели жизни. Вот этот стих, он как бы утверждает эти вещи. Ну и вот развенчание ложных концепций, когда Даридра Нараяна говорит, что совмещают схему бедного человека и абсолютного непревзойденного богатства, которым обладает Кришна, в одно смещается, и это как бы является оскорблением Кришны. Вот эта концепция здесь тоже развенчивается. А она ведь лежит в основе майявады, одного из самых сильных течений имперсональное поклонение Верховной Личности Бога. Вот это развенчивается. И, в общем-то, все семейные, социальные ритуалы, которые проводятся, они должны быть укоренены в бхакти. Это не должно быть некое отдание дани, отдание должного каким-то социальным, общественным устройством. Это должна быть внутренняя работа, и если ты хочешь быть по-настоящему богатым, то тогда ты должен пустить бхакти в свое сердце. Харе Кришна. Харе Кришна, Прабхуджи, позвольте, пожалуйста, небольшую реплику, если вы позволите. Да? Конечно. Благодарю вас. В следующий раз, если мне когда-то еще представится с вами встретиться, я хотел бы услышать первые слова «не мне понравилось»,
а я буду следовать. Окей, да. Это Это одно и то первые же. слова, которые я хочу слышать от вас. Хари Кришна. Я согласен. Я принимаю и буду действовать так. Это совершенно иная платформа. И я буду настаивать на этом. Джай. Хари Кришна. Я Арибо. согласен полностью с вами. Да, я вот такое, что могу сделать? Отлично. Окей, спасибо вам за выступление. Кто еще готов поделиться, пожалуйста? Я не буду больше реплики делать, нет? Ага. Хари Кришна. Да, Матаджи? Э, Мне вот тоже понравилось. Хочется так сказать почему-то. Ага. Что любое наше действие, которое мы хотим совершить, даже если, ну, благополучие пожелать, да, Да. э, у Кришны, на то все-таки нужно э, окей от духовного учителя. То есть, как это по-русски будет, я не знаю. Одобрение. Одобрение от духовного учителя. То есть мы можем все-таки ошибаться, мы не настолько же совершенны, в конце концов. И поэтому вот, что одобрение духовного учителя имеет большое значение. Вот это я ухватила из вашей речи и задумалась немножко над тем, стоит ли нам просить, ну, иногда Господа о чем-то или не стоит. Можно, Ну, только вы должны помнить, что последствия тоже ваши. ну, разумеется, да, но все равно, чтобы не ошибиться, лучше вот. Я вспомнила еще одну историю, кстати, это связано со Шрилой Прабхупадой, когда они только начинали вот книги печатать и все такое, им нужны были деньги, немалые деньги, конечно. И один преданный, он был, я не знаю, экономистом был, кем был, и он уловил одну информацию, что золото где-то там понижалось в цене, но в Японии, кажется, вот я точно не помню, я давно это слышала, или читала, или видео видела. И он понял каким-то образом, естественно, какие-то знания у него были в этом плане, в этой сфере. И он закупил все золото и даже просил у преданных деньги, чтобы вот на это самое. И пошли пожаловались Прабхупаде, мол, вот так и так он, типа, это все-таки как бы азарт, он хочет выиграть там на этом самом. Он знал, что повысится потом цена на это. И Прабхупада вызвал его к себе. И я думала, сейчас он его отругает. А он ему сказал, насколько ты уверен в этом? Тот сказал почти на 100%. И он говорит, давай. И рискнули. Рискнули, и действительно дело провернулось удачно, и они выиграли чуть ли не миллион на этом. Я вот точно не помню цифры. И, естественно, это все пошло на служение Кришне. Так что, окей, от духовного учителя нужно. Я думаю. Хари Кришна, вот это. Харе Кришна Матаджи, это не противоречит абсолютно Бхагавадгите. Кришна говорит, я даю разум, с помощью которого ты придешь ко мне. В данном случае были духовные мотивы, и, естественно, разум тоже Кришна дал. И потом первые песни Бхагаватам Шри Кришна говорит, я побуждаю из сердца. Поэтому нет никаких противоречий. Да, Если Кришна побуждает, то почему бы не быть этому? да. Но все-таки нам самим как бы без духовного учителя не стоит это самое. Ну, иногда и лживыми могут быть эти самые побуждения. Ну, думаешь, что тебе вот повезет. И вот так ты вот с этими азартными играми это делаешь. Как бы, Есть один нюанс, Матаджи. Действуя по своей прихоти, мы в это время делаем одну интересную вещь. Как Шила Джайпата Госвами, однажды я его вез из Шереметьево в храм, и я так притопил, машина была очень высокого класса, ну, комфортабельная такая, очень скорая, тяжелая.
И он мне так вежливо улыбнулся и говорит, на 120 Кришна выходит и садится на обочину. Уже не отвечает за то, что происходит. Поэтому в первой песне Бхагаватам говорится, что действуя по своей прихоти, мы развиваем демоническое мышление. Это значит, Кришна сел на обочину дороги и больше не отвечает за нас. Поэтому выбор каждого из нас. Мы сами выбираем или все-таки получаем благословение на эту деятельность. Понятно. Выбор наш. Мы отвечаем. 3 вопроса, которые мы обязаны задавать себе всегда, перед тем, как что-либо затевать. Первое, что я хочу. Второе, как я хочу добиться этого. Третий вопрос, зачем мне это надо. Если я эти 3 вопроса отвечаю, последствия тоже мои, Кришна это принимает. Перевод. არის სამი შეკითხვა, რომელსაც მინდა მივახციო, რა მინდა, რატომ მინდა და როგორ მინდა მივახციო და თუ მე ამას Самый важный третий вопрос, зачем мне это надо. და ყველაზე მნიშვნელოვანია რა შემჭირდება ეს, რატომ მინდა და თუ მე ამ შეკითხვებს პასუხობ, მაშინ კრიშნა იღებს ამას და შედეგიც ჩემი. Это авторитетно, это из Шримад Бхагавата. ეს ავტორიტეტულია და ეს არის შრიმად ბჰაგავატამიდან. Так что выбор за нами. ასე რომ არჩევანი ჩვენზე. Окей. Я хочу поблагодарить вас, организаторов, присутствующих, те, кто эту возможность вообще предоставил. Я очень вам благодарен за эту встречу. В моей жизни что-то хорошее случилось. Примите мою благодарность. მადლობას გიხდით ამ შეხვედრისთვის ყველას ჩემს ცხოვრებაში რაღაც კარგი მოხდა. Желаю вам процветания, благополучия большого, духовного и материального. გისურვებთ აყვავებას და სულიერ და მატერიალურ დედკათილ დღეობას. Ратапава Матаджи. Будьте счастливы, пожалуйста. ყოფილიყავით ბედნიერები. Ратапава Матаджи, вы там что-нибудь скажите, чтобы божества показались, а то мы не видим. Микрофон включите, пожалуйста, и скажите, и на экран они выйдут у нас. Подождите 2 минуты, я тут не на то нажала. Ух, Кришна. Нет, я начала, но не получается. Счастья вам, а Шиле Прабхупаде слава. Харе Кришна. ბედნიერება თქვენ და შრილა პრაბჰუპადას დიდება. პარჯანია მაჰარაჯ პრაბჰუ კი ჯა. ჰარე კრიშნა. მადლობა.